შორის არ არის. პარტიამ სახალხო დემოკრატები ვაკის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატად დავით ჭელიძე დაასახელა. დავით ჭელიძე პროფესიით ქიმიკოსია და მას როგორც სამთავრობო ისე არასამთავრობო ორგანიზაციებში მუშაობის გამოცდილება აქვს. ამჟამად ფონდ თბილისი ჩვენი სახლის გენერალური დირექტორია. სახალხო დემოკრატების ლიდერის ნიკა ივანიშვილის განცხადებით ჭელიძე ვაკის რაიონის დეპუტატობის საუკეთესო კანდიდატია, რადგან ამ რაიონს კარგად იცნობს. კონსულტაციების მერე ეს იყო ყველაზე ადვილი გადაწყვეტილება, რაც ჩვენ მივიღეთ, იმიტომ რომ ადამიანს ალტერნატივას ვფიქრობთ, არჩი და პარტიული მსჯელობის დროს არ ყავდა ვაკის რაიონში მაჟორიტარობის კანდიდატად, ამ რაიონში დაბადებული გაზრდილი ადამიანია. მას აქვს უდიდესი გამოცდილება ადგილობრივ ორგანოებში მუშაობის, როგორც გამგეობის დონეზე, ისე ქალაქის დონეზე. მე აქ დაბადებული და გაზრდილი ვარ ამ უბანში. ვიცი ყველა ის პრობლემა რაც ამ უბანში აქ ყველა ერთია, რასაკვირველია, ყველა უბანს ძირითადად და მთელ თბილისს ერთი პრობლემა აქვს. არის რაღაც პატარ-პატარა პრობლემები, რომელიც ამ უბანს ახასიათებს ვაკეს, მაგალითად, უსახური გახდა მთლიანად, რაღაც ახალი შენობებით პატარა ქუჩებზე. არც ისეთი ყურადღება არ ექცევა, თქვა, ღალამაზება სულ